აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს სხდომაზე განათლებისა და კულტურის მინისტრს ნანა გაბელიას მოუსმინეს. მინისტრის საათის ფორმატში ნანა გაბელიამ სამინისტროს საქმიანობის 9 თვის ანგარიში წარადგინა და დასმულ კრიტიკულ შეკითხვებს უპასუხა. მინისტრმა დაწვრილებით ისაუბრა სამინისტროს მიერ განხორციელებულ პროგრამებსა და პროექტებზე, რომლებიც მიმართულია აფხაზეთიდან დევნილი და აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ლეგიტიმურად მცხოვრები პირების მხარდასაჭერად და ხელს უწყობს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელებას. ნანა გაბელია მიმოიხილა აფხაზეთის შემოქმედებითი ანსამბლებისა და თეატრების მიერ დადგმული სპექტაკლები, სასცენო კონცერტები და წარმოდგენები, წარმატებით ჩატარებული გასტროლები და საერთაშორისო მიღწევები. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. უმაღლესი საბჭოს წევრებმა წარმოადგინეს რეკომენდაციები და დადებითად შეაფასეს აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს საქმიანობა. მისცეს საკმაოდ მაღალი შეფასება განათლებისა და კულტურის სამინისტროს საქმიანობას. იყო მთელი რიგი შენიშნები და რეკომენდაციები და მე აქედან ერთზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ჩვენთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა გალის რაიონში არსებული ვითარება, იქაურ სკოლებში არსებული ვითარება, რაც ჩვენ გვაიძულებს პირდაპირ რომ რაღაც ესეთი ექსტრემალური ზომები იყოს მიღებული იმისათვის, რომ იქ არ გაგრძელდეს ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს. ყველაფერ ამას ჩვენ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ მხოლოდ და მხოლოდ ალტერნატიული სწავლების შემოღებით, დისტანციური სწავლების შემოღებით. უკვე ყველა დონეზე მიღწეული არის შეთანხმება, რომ ეს არის აუცილებელი, მაგრამ მიზესთა გამო ეს ჭიანურდება, არის საჭირო შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში და ეს დღემდე არ არის მომზადებული ეს პროექტები, ცვლილებების პროექტი, აი ეს არის დასაჩქარებელი. დრო ამ შემთხვევაში ჩვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს, ამიტომ ჩვენ ვთხოვით ქალბატონ მინისტრს განსაკუთრებით დაკავდეს ამ საკითხით და დავაჩქაროთ ამ პრობლემის მოგვარება. მინისტრის საათის ფორმატში დეტალურად გავიარეთ ის საქმიანობა, რომელიც განათლებისა და კულტურის სამინისტრომ 9 თვის განმავლობაში განახორციელა. რა თქმა უნდა, მადლობა გადავუხადეთ ხელმძღვანელს, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა, როგორც განათლების, ასევე კულტურის სფეროში. და აქვე აღნიშნეთ, რომ ჩემი მინისტრობის პერიოდში ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ უფრო მეტი გაკეთდეს, უფრო მეტი დაშენდეს იმ ყველაფერზე, რაც ნამდვილად დემილ საზოგადოებას მოუტანს სარგებლობს, როგორც განათლების მიმართულებით, ასევე კულტურის გაძლიერების მიმართულებით.